საფრანგეთს ჰქონდა ყოველთვის ეს ბედნიერება, რომ მას შეეძლო საკუთარი წარსულისაგან დისტანცირება, ის რაც არ შეგვიძლია, შესაძლებელია ჩვენ. და ბლოკი მოვიდა სწორედ იმ პერიოდში, როდესაც საჭირო იყო ასე ვთქვათ, დაკვირვების წერტილისა და დაკვირვების შეცვლა და დაკვირვების არის გაფართოება. სწორედ ამიტომ აფუძნებს ის თავის აი ამ ციგნს ისტორიის აპოლოგია ორ რამეზე: ცნობის მოყვარეობასა და გამოცდილებაზე. ცნობის მოყვარეობის სიმბოლო ამ შემთხვევაში არის ბავშვის შეკითხვა, რომელიც ეწება მამა, რა საჭიროა ისტორია, ხოლო გამოცდილების და მწარე გამოცდილებისა ეს არის ოფიცრის შეკითხვა, ეს გერმანელებისაგან ოტებული, ასე ვთქვათ, ფრანგი ოფიცრისა, რომელიც პროფესორს ეკითხება, ნუ თუ ისტორიამ ჩვენ მოგვატყუა. ბუნებრივია მოგატყუებდათ ისტორია, რომელსაც თქვენ 10 წლეულების განმავლობაში გასწავლიდნენ როგორც პატრიოტიზმს. ასეთი ისტორია ყოველთვის მოგატყუებს. ის სადაც რაც არის მხოლოდ ცნობის მოყვარეობაზე დამყარებული და ის რაც არის მხოლოდ გამოცდილებაზე დამყარებული, ერთნაირად არ ვარგა. მხოლოდ ამ ორი საწყისის შეერთება გვაძლევს ჩვენ წარმატების იმედს. აი ამას გვეუბნება ბლოკი, რომლის ციგნი სხვათაშორის უნდა თქვა, მე 80-იან წლებში შევიძინე, ჭავჭავაძის გამზირზე გეხსომებათ, იყო აკადემიური ციგნის მაღაზია, იქ სრულიად შემთხვევით და ამ ტექსტმა შეცვალა შემდეგ განაპირობა ჩემი ცხოვრებისეული არჩევანია და პროფესიის შეცვლაც. ამიტომ ეს ისეთი ტექსტია, რომელსაც შეუძლია ადამიანზე მოახდინოს გავლენა. უბრალოდ ერთი პირველად ერთი მოკლე შენიშვნის სახით ძალიან სასიამოვნოა ფილოლოგისთვის იმის მოსმენა, როდესაც ასეთი აქცენტი კეთდება მართლაც მეტაფორებით და სიმბოლოებით, ასე გაჯერებული, უხვად გაჯერებული აი ენაზე და სრულიად განსაკუთრებულ სტილზე. და ამასთან დაკავშირებით, აი ზღვის მეტაფორა რო ახსენე იგივე ბროდოდან, ეს ერთ-ერთი პირველი, ვინც სხვა შორის მსგავსი მეტაფორა შემოიტანა თომა აკვინელთან, არის ზღვის და დროის წარსულისა და ატმოს მიქცევა მოქცევის, აი ეს ცვალებადობის ძალიან საინტერესოა, მაგრამ ეს უბრალოდ ისე შენიშნად. ეხლა რა შეეხება გერმანულ და ფრანგულ სკოლას, აი ეს არის ისტორიოგრაფიის ძალიან საინტერესო, აბსოლუტურად ვეთანხმები ნოდარს, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში სრულიად სხვადასხვა ტრადიციიდან და სკოლიდან მომდივართ. გერმანულ შემთხვევაში რაგვაკ, ეს არის ერთი ჰერდერის იდეები კაცობრიობის, ისტორიის, ფილოსოფიის შესახებ, მე ჰეგელის ცნობილი ისტორიის ფილოსოფია. რა ხდება? როგორც კი საქმე ეხება კონკრეტულ მასალას, ორივე ეს მოაზროვნე დიდ მადლობას უხდის იქ ფრანგ მოგზაურს, თქვათ, ან ინგლისერ ადმირალს, რომლებმაც აღწერეს, დააფიქსირეს დღიურების ან რაღაცა დოკუმენტების სახით, მაგრამ როგორცა უკვე დიდი ისტორიული და ისტორიის ფილოსოფიის დიდი შენობის და ნაგებობის, ესე იგი აგებაზე მიდგება საქმე, ამ იდეების და ფილოსოფიის, აქ უკვე ამ გერმანელების ჯერი დგება, ისე რომ თავისი პატარა ქალაქიდან ცხვირი არც კი გაუყვიათ შეიძლება. Ну, იგივე ჰერდერი მამის ბოლომდე იჯდა იმ თავის პატარა ვაიმარში. აი სწორედ აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული არის იგივე ეს ფრანგული ისა. რატომ არის, რომ როდელთან ლავი კოტიდიანი ყოველდღიური ცხოვრება, ეს ასეთი მნიშვნელოა, ამისი ასე სკრუპულოზურად აღწერა, ასე ჩაძიება, აბსოლუტურად საპირისპირო რადიკალურად განსხვავებული მეთოდებია. და რა თქმა უნდა, ბუნებრივია, აი ეს ადამიანი მთელი არა მარტო მისი აზროვნებით, არამედ დამცდებითაც და ყველა დეტალს რო იკვლევენ, იქ რაღაცა რა ღირდა ვთქვათ მარცვლეული იმ პერიოდში, რამ გამოიწვია იგივე იმ
ფილოსოფიას. პიმპილის ომი და ასე შემდეგ. ყოველდღიური, იმიტომაც შეუძლებელია აი ამ მოაზროვნების გარეშე ხელოვნების სოციოლოგიაზე საუბარები. იმდენად გამოსადეგია ეს ნებისმიერი მკვლევარისთვის, განსაკუთრებით ვინც შუა საუკუნეების პერიოდის ლიტერატურას იკვლევს, წარმოუდგენელია აი ამ მასალის გარეშე. სრულიად საპირისპირო ტრადიციიდან და მეთოდიდან მოდიან, ასე ვთქვათ, გერმანელებიც და ეს ფრანგებიც. ალბათ გაპირებებული იმითიც იყო, რომ იგივე ის გერმანია არასოდეს არ იყო იმ იმპერიალისტური სახელმწიფო და ყოველთვის სესხულობდა ინგლისელების ემპირიული გამოცდილებიდან, ფრანგების აი ამ აღწერილობით ამ მასალას ეყრდნობოდა და ამის ერთგვარი, ასე ვთქვათ, სრულიად სხვა დონეზე გამოძელებელი მოვლენა. ძალიან უნდოდა რომ ყოფილიყო იმპერიული. ძალიან საინტერესო რა ისტორიის აპოლოგიას იწყოს ცნობის მოყვარეობის ღირებულ ფასეულობით. მარმოდნა, ამავე დროს ამბობთ ცნობის მოყვარეობა მარტო არაა საკავშირო მეცნიერების და შემდეგ მეცნიერებას გამარტავს, რომ ეს ისეთი სფეროა, რომელმაც ადამიანის მდგომარეობა და გაუმჯობესოს. ანუ მეცნიერებას აქვს ყოველთვის ძალიან აწყო დანიშნულება, რომ მან გაუმჯობესოს ადამიანის მდგომარეობა და ისტორია თუ მეცნიერება, ანუ ისტორიებაც ეს უნდა გააკეთოს. და ძალიან საინტერესოა იმ ლოგის იდეა, რომ ისტორია უნდა იყოს გამაერთიანებელი ეპოქების და რომ დროის გაგებაც მიმასთან ხარისხობრივი შეიძლება წარსულში ახლოს იყო ის მოვლენა, მაგრამ ნაკლები გავლენა ჰქონდა, ვიდრე გაცილებით უფრო შორეულ მოვლენას. მე რა ლაპარაკობს ისტორიაზე, როგორც აწყოს თერაპიის საშუალებაზე. ანუ ჩვენ თუ ვერ დავადგინებ მიზეზები, ზუსტი მიზეზები აწყოს პრობლემის, მაშინ მის თერაპიასაც ვერ შევდგა. ანუ ამ თორე ძალიან საინტერესოა ისტორია, როგორც აი მეცნიერება და ჩვენ თანამედროვე მდგომარეობის გასაუმჯობესებლო. ბევრი ამ შეიძლება მაგალითი მოიყვანო, ხო? აი რა ჩვენი საზოგადოების კულტურა მაგალითად ცოტა გათვალისწინებული რა არის, საიდან არის ეს კულტურა? მიზეზებს შევწუდეთ. იქნება იმიტომ, რომ პოლიტიკური დამოკიდება დავკარგეთ მეცხრე საუკუნეში და ამიტომ პოლიტიკური ენერგიები გადავიდა ამ საზოგადოების ენერგიებში და სულაც არ არის აუცილებელი, ამიტომ ეს კულტურა შეინარჩუნა ხა ამ სახით როგორც ახლა არის. ერთი რაც დადგენა დროის კავშირების და საკუთარ დავს უკეთ გაგება. აი ლეიბნიცი მოყავს და ილიასაც მოყავს, მაგრამ ლეიბნიცი აწყო შობილი წარსულისაგან. ესა ძალიან მნიშვნელოვანი რაც ჩემთვის იყო ამ არგლოკის ამ ნაწარმოებში. საინტერესოა საერთაშორისო აქ არა მარტო ერთიანობა, ასე ვთქვათ, აწყოს გაგება წარსულისაგან, არამედ აი რასაც ამბობდი რომ თუ შეიძლება ითქვას და ცალკეური მენტალური სამყაროების აღმოჩენა. ანუ რაღაცა ერთიანი საზრისი და ლაპარაკი არა იდენტობებზე, რაღაც ერთიანი იდენტობა თქო ჩვენი ისტორიის. არამედ თქო იგივე თქო ცალკე მენტალობების გაგება. ანუ სხვადასხვა სამყაროების არსებობა იგივე თუ აი ამ საზრდოს მაგალითს მოვიყვან, თუ ჩვენ რაღაც ერთიანობაში აღვქვათ, რომ საზრდო ყველაფერი ასე შემდეგ ეს ეს არის რაღაცა ერთიანი ჩემი აბიტუსის, რომელსაც მე ვერ ვიცილებ, იმიტომ რომ ეს არის მუდმივი ჩემთან ყოფნა და ეს ჩემი ასეთ მაშინ ამის მოცულობაა, მაგრამ თუ ჩვენ აი ამ ფრაგმენტს გავენახავთ კონკრეტული რომელიღაც საუკუნის მენტალობიდან, რომელიც სულაც ცალკე სამყაროა, რომელიც შეიძლება ასე ვთქვათ, კი ჩემი წარსულია, მაგრამ პრინციპში შეიძლება მე დღეს სხვა მენტალობაში ვცხოვრობ, სადაც ეს მენტალობა სულაც არ მიხდება. მაშინ ეს მართლა საინტერესოა, ანუ განსხვავებების დანახვას წარსულში და არა რაღაც ერთიანი იდენტობის ჩამოყალიბება. ნაირითაც იწყებს ბლოგი თავის ციკლს, აი შვილურად ითხრა, ანუ რისიც არის საჭირო. ასეთი კითხვა პასექის წინასაღამოს გაისმის, როცა ბავშვები მამას ეკითხებიან რა, რატო ვაკეთებთ ამაზე, რაშია საქმე? მე ბლოკი ებრაელი იყო და არ მგონია რომ ეს არის დაკავშირებული ამასთან. რატო მინდა ამას იხსენე, პასექს იხსენე, ეგვიპტიდან გამოსვლას. ეს არის დროის დაძლევის ერთ-ერთი ხერხი, რომ მოახდინო იდენტიფიკაცია იმ ხალხთან, რომელიც შენ წინაპრებია და ეგრე მოდიან. ну и садებზეები სხვა საკითხია კიდევ. садებზეები მარტო ამისთვის არ არის რომ რაღაცა შენ კომპენსაცია გააკეთე, ეს ვინის გამო, ვინ შეიძლება, შეიძლება ვინ ისე ძირამია.
რომ არ შეიძლება უსიტყვო დაილიოს, იმიტომ რომ ეს გათრობს და საერთოდ. კი, რა თქმა უნდა, ასე ის ის არის. აკაკიც აკრიტიკებს ხან საუკუნის სტადიონის სტილს და ამოს გოდროში სვანერი იყო. ამიტომ მივდივარ იქამ რომ მარკ ბლოკი ამბობს რომ ისტორია იმის რომ ჭირდება რომ ჩვენ მოახდინოთ იდენტიფიკაცია ჩვენ წარსულთან, წარსულ ადამიანებთან და მთელი კაცობრიობის ისტორია იყოს ჩვენი ისტორია, რომ ჩვენი დღევანდელი დღე შეიძლება ითქვას.